მოგესალმებით. დღევანდელ ჩემს საუბარს დავიწყებ 2019 წლის ჩემი გამოცდილების გახსენებით პორტუგალიაში. ლისაბონში ვსტუმრობდი ჩემს კოლეგებს, ფსიქოტრავმატოლოგებს, ჰქონდათ წლიური კონფერენცია ფსიქოტრავმატოლოგიური თავის საზოგადოების და თხოვეს პარალელურად, რომ საჯარო ლექცია გამეკეთებინა. იცოდნენ, რომ მე ტოტალიტარული რეპრესიების, ასე ვთქვათ, მკვლევარი ვარ ფსიქოლოგიური თვალსაზრისით და ვიკვლევ საბჭოთა რეპრესიების გავლენას საზოგადოების ცხოვრებაზე და მთხოვეს, რომ დაესწრებიანო თვითონ რეპრესირებული ადამიანებიო დიქტატორი სალაზარის რეჟიმის დროს და გვინდაო, რომ ეს ღონისძიება ჩატარდეს ყოფილ ციხეში. ეს იყო არუბას ციხე, სადაც სალაზარის დროს ახალგაზრდები, ვინც თავისუფლებისთვის და დიქტატურის წინააღმდეგ იბრძოდნენ, ისინი ხვდებოდნენ ხოლმე. თუმცა სიკვდილის დასჯა, ასე ვთქვათ, არ იყო ისეთი, როგორც ჩვენთან ვისაუბრებ სტატისტიკაზე, მაგრამ რაღაცა გარკვეული წლების გატარება მოუწიათ და ბრძოლაში იყვნენ და მოკლედ ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო, რომ ეს დისიდენტები დამესწრებოდნენ და სიამონებით დავთანხმდი რასაკვირველია და მივედით თებერვლის 2 რიცხვი იყო, მართლაც დარბაზი სავსე იყო და საინტერესო იყო, რომ ძალიან ბევრი მოხუცებული ადამიანი იყო, ეს სწორედ აი ეს დისიდენტები იყვნენ, ვინც ასე ვთქვათ, სალაზარის დროს გამოიარეს აჟუბას ციხე და უკვე დღევანდელ დღეს როგორც მუზეუმში ისე დადიან. დავიწყე საუბარი და დავიწყე აღწერით, რომ როგორ მიმდინარეობდა რეპრესიები, რა ალგორითმი იყო. სანამ გადავიდოდი ფაქტიურად ფსიქოლოგიურ ნაწილზე, ხედავდი, რომ ძალიან შეწუხებული იყო, აი განსაკუთრებით ეს მოხუცებული მონაწილეები შეხვედრის და წყალი მედგა კათედრასთან და შევთავაზე კიდევაც, რომ ხვარდალებს წყალს დგო, იმიტომ რომ რაღაცა ჩოჩკოლებდნენ. მაგრამ უარი მითხრეს წყლის დალევაზე. მოკლედ, როცა დავამთავრე ლექცია, აღმოჩნდა, რომ საშილად შეურაცხყოფილები იყვნენ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, კომენტარები რაც წამოვიდა იყო, რომ ჩემს ლენინზე, ჩემს სტალინზე რას მეუბნებიო, არ უჯერა შენიო. და მახსოვს, რომ მაშინ ვიფიქრე, ხო რასაკვირველია, ესენი ხო კომუნისტები არიან სალაზარის დროს, ვინ იბრძოდა სალაზარის წინააღმდეგ. და აღმოჩნდა, რომ მათ ეგონათ, რომ საბჭოთა კავშირში იყო 60-ე და მთელი სიცოცხლე, ასე ვთქვათ, ლენინის სიყვარულით იყვნენ გაზრდილი, თან ისიც თქვეს, რომ სტალინის, ასე ვთქვათ, სტალინზე ასეთი რაღაცეების თქმას კი გაპატიებთო, მაგრამ ჩვენ ლენინზე ვერ გაპატიებთო. რაც ჩემთვის ეხაც რომ უყურდები, ერთის ხრივ ასე ვთქვათ, ძალიან უცნაურია, მეორეს ხრივ ყველა ჩვენთანგანს აქვს თავისი მითები და განსაკუთრებით თუ შორს ახარ და არ ახარ იმ სიტუაციაში, შეიძლება არ იცოდე რა ხდება და გააიდეალო, გვახასიათებს ხოლმე, სადაც არავართი კარგი გონია. მაგრამ ალბათ ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, გაკვეთილი ჩემთვის ის იყო, რომ მე ვიფიქრე, რომ აი ზუსტად ეხლა ვიგზენი თავი პორტუგალიაში როგორც სახლში. იმიტომ რომ ჩვენთან ზუსტად იგივე სიტუაციაა. არის საზოგადოების მცირე ნაწილი, უმცირესობა, რომელიც აღიარებს, რომ ეს ცუდი რაღაცეები მოხდა, რაც ვთქვათ, ბაბუაჩემს მიხეილ კანდელაკს დაემართა, როცა ის აბსოლუტურად უმიზეზოდ გადაასახლეს ციმბირში და 8 წელი გაატარა და მე იქიდან გულის დავადებით ჩამოვიდა და ადრე გარდაიცვალა, მე მას არ შეხვედრი ვარ. მაგრამ მის დაბადების დღეზე ვარ დაბადებული. ამიტომ, ასე ვთქვათ, ალბათ რაღაცა არის იმაში, რომ მე ვიკვლევ რეპრესიებს, ხო? ჩემი რაღაცნაირი ვალდებულება მაქვს მორალური ამისი. და არის საზოგადოების ნაწილი ჩვენთან, ვინც ამას არ იჯერებს, არ ხედავს, არ ესმის და არც უნდა რომ გაიგონოს. და ამაზე მე ვისაუბრებ დღეს, რა ხდება ჩვენ საზოგადოებაში და რა გავლენა აქვს საბჭოთა პერიოდის რეპრესიებს დღევანდელ სოციოპოლიტიკურ ცხოვრებაზე საქართველოში.
ალბათ ეს ისეთი საკითხია, რომელიც მულტიდისციპლინური საკვლევია. ამიტომ ძალიან, ასე ვთქვათ, ძალიან თანამშრომლობ და მიხარია, რომ არის ჩვენს ქვეყანაში ჯგუფი ისტორიკოსებისა, რომლებიც ამ პერიოდს განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, დეტალურად და ფოკუსირებულად იკვლევენ. ესენი არიან ახალგაზრდა ისტორიკოსები და არა მარტო ყველას არ ჩამოვთვლი, მაგრამ სამს რომელთან ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობ, ეს არის ბატონი ირაკლი ხვატაგიანი, ბატონი დავით ჯიშკარიანი, ბატონი ოლივერ რაისნერი. 2009-14 წლებში უაღრესად საინტერესო პროექტი ჩაატარეს გერმანელ მკვლევარებთან, ისტორიკოსებთან ერთად. ფაქტიურად შეისწავლეს არქივების შესწავლის საფუძველზე, არქივის შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივის შესწავლის საფუძველზე, რა ხდებოდა ალგორითმი რეპრესიის, როგორ ხდებოდა, აი ამ მათი კვლევის საფუძველზე ვისაუბრებ. გარდა ამ ჩამოთვლილი კოლეგებისა კიდე იყო ქართველი ისტორიკოსების ჯგუფი, ყველას არ ჩამოთვლი, მარკ იუნგე იყო ამ პროექტის ხელმძღვანელი. დავიწყებ იქიდან, რომ ამ კვლევის საფუძველზე, ხო, რომ არ ვახსენო საბწარსულის კვლევის ლაბორატორია, რომელიც ბიოლის ფონდისა და გერმანიის სახალხო უნივერსიტეტის დახმარებით გაიხსნა საქართველოში, ალბათ შეუძლებელია ესეც ის ორგანიზაცია, რომელიც იკვლევს საბჭოთა რეპრესიებს და სანამ მათ კვლევის აღწერაზე, უფრო სწორედ რაღაცა ასპექტის, ასე ვთქვათ, შედეგების აღწერაზე გადავალ, ალბათ უნდა ვთქვა, რომ ის დუმილი, რაც საზოგადოებაში არის, არის ჩვენს აკადემიურ წრეებშიც. ანუ რისი თქმა მინდა, საბჭოთა წარსული გარკვეულად ამნეზირებულია ჩვენთან. აი მაგალითად ფსიქოლოგიური კვლევის ძალიან, ასე ვთქვათ, სერიოზული სკოლა გვაქვს, ხო, უზნაძიდან მოყოლებული. მაგრამ პრაქტიკულად, როდესაც მე დავიწყე ამ საკითხის კვლევა დაახლოებით 10 წლის წინ, ყველა მეუბნეოდა, რომ რაღაც არააქტუალურ საკითხს შეეჭიდე ჯანა და დაანებე თავი, რამე აქტუალური გააკეთე. და აი ეს იმის ინდიკატორია, რომ მიუხედავად ესეთ სერიოზული ფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, კვლევისა, რაც წლების მანძილზე მიდის საქართველოში, არასოდეს არავინ ხელი არ ახლო, სანამ ალბათ მე ჩემი პირადი ოჯახის გამოცდილებიდან გამომდინარე მტკიოდა ეს საკითხი და არ დავიწყე. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ამნეზირებულია სამეცნიერო წრეებში ეს საკითხი, დავიწყებულია, ამნეზირებული არის. არქივიც კი არ უწყობს ხელს კვლევას. აი მაგალითად კანონმდებლობის მიხედვით ეგრეთ წოდებულ მესამე პირს, რომელიც ჩვენ შემთხვევაში არის მეცნიერი და ისტორიკოსი, არ შეუძლია დოკუმენტის წვდომა, თუ არ გავიდა დოკუმენტის შექმნიდან 75 წელი. ანუ არქივის კანონმდებლობის დონეზეც კი ამნეზიას, ასე ვთქვათ, ხელს უწყობს, აი ეს კანონმდებლობაც კი. ანუ ყველა დონეზე მინდა ვთქვა, სახელმწიფო დონეზე, ხელოვნების დონეზე მივიწყებულია. ერთადერთი გაკეთებული იყო, ვთქვათ, საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმი, მაგრამ ამაზე ვილაპარაკებ, როგორ გადაუხვია ჩვენი საზოგადოების, ასე ვთქვათ, ტკივილის შეფასებას, ხო? მოკლედ ამაზეც ვისაუბრებ ცოტა მოგვიანებით დღევანდელ ლექციაში. ალბათ დავიწყოთ მაინც აღწერით რეპრესიის ალგორითმის, იმიტომ რომ ჩემი დაკვირვებით გარკვეულმა ნაწილმა ჩემი თაობისა იცის, ჩემზე უფროსმა თაობამ იცის, ბევრი ვინც იცოდა და თავის ოჯახზე გამოსცადა, უკვე გარდაიცვალა, ისეთ ასაკში იყვნენ. მაგრამ ახალგაზრდებმა არ იციან, იმიტომ რომ ეს ამბავი ამნეზირებულია სასკოლო სახელმძღვანელოების დონეზეც, გაკვრით რაღაცა შეიძლება იყოს მოხსენიებული. ფაქტობრივად ახალგაზრდა თაობამ, ახალმა თაობამ აბსოლუტურად დაუცველები არიან ტოტალიტარული ვირუსის მიმართ, იმიტომ რომ მათ არ იციან თავისი ქვეყნის ისტორია ეს პერიოდი. არ არის ცოტა 70 წელი. და ამიტომ რამდენადაც ეს თითქოს ცნობილია და თითქოს არ არის ცნობილი, ორაზროვანი სიტუაცია არის ჩვენ საზოგადოებაში. ამიტომ, ასე ვთქვათ, გავაჟღერებ აი სწორედ იმ კვლევის საფუძველზე, რაც ვახსენე, რა ხდებოდა, როგორი იყო რეპრესიის ალგორითმი. ესე იგი, იმ პერიოდში სასამართლო სისტემა, ასე ვთქვათ, 30-იან წლებში, ჯერ დავიწყებ იქიდან, რომ დაწყებული ანექსიით 1921 წელს არ შეწყვეტილა რეპრესია, სულ მიმდინარეობდა. ეს იყო, ვთქვათ, თვითონ 21 წელს დატრიალებული ამბები.
ნაკლები, ეს იყო 24 წლის აჯანყება, რომელიც შედარებით ნაკლებია, მაგრამ საკმარისად არა და კიდე უნდა იყოს, კიდე უნდა ვიკვლიოთ. შემდგომ აღარ მოვყვები მოვლენებს, მაგრამ ზოგი მოვლენა დავიწყებულია, ზოგი არ არის დავიწყებული. თქვა, ერთ-ერთი რეპრესიის ერთ-ერთი ასე თქვა ტრაგიკული ეპიზოდი 9 აპრილია და 9 აპრილი გვახსოვს, იმიტომ რომ ძალიან ახლოს იყო დამოუკიდებლობის მოპოვებასთან და ბევრი რამ განაპირობა, მაგრამ მანამდე რაც იყო, ბევრი რამ უბრალოდ არ ვიცით. მაგალითად, არ ვიცით, რომ 40-იან წლებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები დაიხვრიტნენ და ლექტორები, ბევრი რამე არ ვიცით, ამნეზირებული. რა ხდებოდა, ესე იგი, მე გავამახვილებ ყურადღებას მაინც 30-იან წლებს და სტალინის ეგრეთ წოდებულ გრანდ ტერორზე, დიდ ტერორზე. თუმცაღა კი, ვთქვათ, ლენინის თვითონ სიტყვები რომ მოვიშველიოთ, ლენინის დროს ეგრეთ წოდებული წითელი ტერორი იყო. განსხვავება ალბათ სტალინის გრანდ ტერორსა და ლენინის წითელ ტერორს შორის ის იყო, რომ ლენინის დროს, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგეს ანადგურებდნენ და ამდენად შედარებით მოწინააღმდეგეს და კლასებს და ფენებს, ვთქვათ, ანადგურებდნენ სამღვდელოებას, ხომ? ანადგურებდნენ როგორც ფენას, ანადგურებდნენ, ვთქვათ, არისტოკრატიას როგორც კლას. მაგრამ განსაკუთრებით პროგნოზირებადი იყო იმ შემთხვევაში, თუ ადამიანი ებრძოდა რეჟიმს და ებრძოდა როგორც რუსულ ოკუპაციას, ასევე რეჟიმს ტოტალიტარულს. აი სტალინის დროს ეს მოიშალა. ფაქტიურად რეპრესია გახდა არაპროგნოზირებადი. ანუ გინდა გებრძოლა მის წინააღმდეგ და ვიღაბედავდა წითელი ტერორის მერე მანდამაიც ბევრი ბერბედავდა, მაგრამ ნუ იყვნენ გულადი ასე თქვა ადამიანები, მიცხოვრების აზრსაც ბრძოლა ჰქონდა და მაინც ბედავდნენ და აგერ შეეწირნენ კიდევაც. მაგრამ შესაძლებელი იყო ადამიანს თვითონ რეჟიმის მსახური ყოფილიყო, თვითონ ეგრეთ წოდებულ შინ სახკომში ემუშავა, შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასე ვთქვათ, იმდროინდელი სახელწოდება იყო, შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატი, და მაინც რეპრესიას დაქვემდებარებოდა. და რატომ? ფაქტობრივად იყო სამი რეპრესიული ოპერაცია, დიდი, განხორციელებული 30-იან წლებში. ერთი იყო ეგრეთ წოდებული კულაკების ოპერაცია, მე შემდეგი იყო ეგრეთ წოდებული ნაციონალური ოპერაცია და შემდეგი იყო ეგრეთ წოდებული მილიციის ოპერაცია. სამივეს ყავდა თავისი სამიზნე რეპრესირებისა. ესე იგი, კულაკების ოპერაციას ყავდა ყველა, ვინც რეჟიმის წინააღმდეგი იყო, მაგრამ აგრეთვე ის, ვინც წინათ იყო რეჟიმის წინააღმდეგი. ანუ წითელი ტერორის დროს ვინც იბზოდა, თქვა რაღაცა საჭირო მოიხადა დააბრუნდეს, შეიძლება ეს ადამიანი აღარ დაბრუნებოდა ბრძოლას, მაგრამ თქვა იყო, ასე თქვა, არა ბოლშევიკური პარტიის წევრი, ხო, მენშევიკი იყო თუ ტროცკისტი იყო და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ეგრეთ წოდებული კულაკები, ის ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ კოლექტივიზაციას ასე თუ ისე არ ემხრობოდნენ, იმდენად რამდენადაც თვითონ მოიპოვეს გარკვეული ასე თავის შრომით და გარჯით გარკვეული კეთილდღეობის მდგომარეობა და არ უნდათ ამის დათმობა. მოკლედ, კულაკების ოპერაცია ებრძოდა დიდ, ყველაზე დიდი ოპერაცია იყო დიდ ასე ვთქვათ რაოდენობას ხალხისა, რომლებიც განხილული იყო ან რეალურ არ პოტენციურ მოწინააღმდეგეთ რეჟიმის, აღარ ჩამოყვები ახლა მათ ჩამოთვლას. სპეციალურად ამ ოპერაციებისთვის სპეციალურად შეიქმნა სუროგატი, უბრალოდ ჩამნაცვლებელი სასამართლოსი, ეგრეთ წოდებული, რუსულად ვიხმარავ სიტყვას, ტროიკები, სამეულები, რომლებიც განეხილავდნენ საქმეებს სასამართლოს გარეშე და სასამართლო წარმოების გარეშე. ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ციფრი მოგცა კვლევამ, რომელიც მე ვახსენე დასაწყისში. 122 ხდომა გამართა ამ ტროიკამ და 21000 ადამიანის საქმე განიხილა. 122 ხდომაზე 21000 ადამიანის ბედი გადაწყდა. ხო წარმოგვიდგენია ალბათ, რამდენი წუთი ეთმობოდა თითოულის განხილვას და
ვთქვათ, სიკვდილის განჩენის გამოტანას, ხო? რაც შეეხება ნაციონალურ, ასე ვთქვათ, ოპერაციას, აქ უკვე ნაციონალური უმცირესობების რეპრესიების საქმე იყო ძირითადად, ან არასაბჭოთა კავშირის მოქალაქეების მიერ ცხოვრობდნენ მიგრანტების და ასე შემდეგ. აქ ჯერ ურეული იყო, რომელიც ასე ვთქვათ, მერე საკავშირო ურეულთან აგზავნიდა განხილულ საქმეებს და მერე უკვე სამეული გახდა, რომელიც საქართველოში მოღვაწეობდა და ასევე, ასე ვთქვათ, ბევრი ადამიანის ბედმა ჩაიარა მათ ხელში და ბევრი, ასე ვთქვათ, სასიკვდილოდ გაწირეს ან გადასასახლებლად. და მესამე იყო ეგრეთ წოდებული მილიციის ტროიკა, რომელიც მილიციის ოპერაციას ხელმძღვანელობდა. სამივე ტროიკაში, ასე ვთქვათ, მაღალი თანამდებობის პირები იყვნენ შინსახკომიდან და ასე შემდეგ და პარტიიდან. მილიციის, ასე ვთქვათ, ოპერაცია ეხებოდა უსახკაროებს, უმუშევრებს, მათ, ვისაც დღეს კომერციულ სექს მუშაკებს ვუწოდებთ, ბავშვებს, რომელთა მშობლებიც რეპრესირებული იყვნენ და დარჩნენ მზრუნველის გარეშე. მათ შედარებით ნაკლებად ხდებოდა, ასე ვთქვათ, სიკვდილის განაჩენი. ყველაზე მკაცრი სასჯელი ჩვენი ისტორიკოსების მონაცემებით იყო 5 წლიანი, ასე ვთქვათ, საპატიმრო ვადა, გადასახლება და ფაქტიურად უფასო მუშახელად იყენებდნენ მათ. ფაქტიურად უფასო მუშახელად ბევრს იყენებდნენ, ვინც გადაურჩა დახვრეტას, მაგრამ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ამ კვლევამ რა კითხვაზეც პასუხი გაქვცა, რა მასშტაბით მიმდინარეობდა რეპრესია და ჩვენი ისტორიკოსები, ასე ვთქვათ, ასკვნიან ამ კვლევის საფუძველზე, რომ 20-დან 79 წლამდე თითქმის 80% რეპრესირებულის ამასახზე მოდიოდა. 20-დან 79 წლამდე მოსახლეობის, ქვეყნის მოსახლეობის 3% იყო რეპრესირებული, ანუ ან დახვრეტილი, ან გაგზავნილი ციმბირში. და თვითონ ეს ისტორიკოსების გუნდი, მიუხედავად იმისა, რომ ისტორია, ასე ვთქვათ, მეცნიერება არ არის ემოციური, არც ერთი მეცნიერება, ხო, როცა ვიკვლევთ ხოლმე, ვთქვათ, ემოციურ სიტყვებს არ ხმარობთ, მაგრამ იმ პუბლიკაციაში, სადაც ამაზე წერენ, ისინი ხმარობენ სიტყვას შემზარავი. შემზარავი პროცენტი არის, 3%. ეხლა მეორე შეკითხვა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და რაც ხდის ფარდას იმას, რატო იყო არაპროგნოზირებადი რეპრესია სტალინის პერიოდში. ფაქტობრივად იმიტომ, რომ აი ისტორიკოსები პასუხობენ შეკითხვას, რა იყო მიზანი და მნიშვნელობა და საზრისი ამ რეპრესიის. ფაქტობრივად იყო დისციპლინირება, მოსახლეობის დისციპლინირება შიშით. ანუ რომ გამოზრდილიყო და ამას არც არავინ არ მალავდა საბჭოთა ხელმძღვანელებისგან. ისინი ლაპარაკობდნენ, რომ ახალი, ასე ვთქვათ, ახალი ტიპის ადამიანს ქმნიდნენ, მორჩილი ადამიანი, შეშინებული ადამიანი, ისეთი ადამიანი, რომელიც დუმს, როდესაც მის გვერდზე ხდება საშინელი შემზარავი უსამართლობა და ძალადობა. აი ეს იყო მიზეზი. ანუ ფაქტიურად წლების მანძილზე ხდებოდა გამოზრდა ჩვენ საზოგადოებაში, მორჩილი, შეშინებული და ამავე დროს აგრესიული ადამიანისა. არ არის შემთხვევითი, რომ სოვეტოლოგები აგრესიულად მდუმარეს ეძახდნენ ხოლმე საბჭოთა ამომრჩეველს. ეს იყო აგრესიულად მდუმარე მასა, როგორც თვითონ ამბობდნენ, იმიტომ რომ, ასე ვთქვათ, გაჭედილი იყო მსხვერპლი აგრესორის ურთიერთობებში. ან უნდა ყოფილიყო მსხვერპლი, ან აგრესორი სავიზე უფრო სუსტის მიმართ, და ესეც კი არ დაიცავდა აგრესორს. შეიძლება ის მაინც გამხდარიყო გრანდ ტერორის, დიდი ტერორის მსხვერპლი. ვერ აკონტროლებდა თავის ცხოვრებას, გინდა ასე მოქცეულიყო, გინდა ისე, თუმცა რასაკვირველია, შანსები მატულობდა, როდესაც რეჟიმთან თანამშრომლობდი, და რეჟიმთან თანამშრომლობდა ძალიან ბევრი. ზოგი ღიად, მაგალითად, როგორც გოგლა ლეონიძე, რომელმაც დაახლოებით 40 ტომი დაწერა სტალინზე, სტალინის დედაზე, პოემები და ასე შემდეგ, ზოგი ფარულად და საიდუმლო სამსახურის გზით. და თანამშრომლობის მასშტაბი იყო ძალიან მაღალი. თვითგადარჩენისთვის,
თუმცა ეს არც ვლის, ასე თქვა, ამ საქმის მორალურ მხარეს და ეხლა აი რამდენადაც ვახსენე, ეხლა გადავალ უკვე ფსიქოლოგიურ ანალიზზე, რამდენადაც ვახსენე მსხვერპლი და აგრესორი, ეს არ იყო დიადა. ეს იყო სამკუთხედი, მსხვერპლი, აგრესორი და გვერდიდან მაყურებელი. ეს სწორედ ის მდუმარე ადამიანია, მდუმარე შეშინებული აგრესიული ადამიანი და რამდენადაც შეშინებული და აგრესიული ერთ და იგივე დროს არის, ის ფაქტურად შინაგანად გახლეჩილი ადამიანია. აქ მინდა გავხსენონ სოლჟენიცინის არქიპელაგი გულაგი, სადაც ის ძალიან საინტერესო დახწერს ერთ-ერთი სცენა, როდესაც ის დაიჭირეს და ერთ-ერთი რუსული გლუბინკის ქალაქში, ასე ვთქვათ, მიყავდა ორ ახალგაზრდა სამხედროს შეიარაღებულს და ის უკვე აი წლების მერე გადასახედიდან, როცა წერდა არქიპელაგ გულაგს, ფიქრობს, რომ აი მაშინ რო ამეტეხა ყვირილი და თქვათ მეხმო საშველისათვის გარშემომყოფებისგან, ვინც ქუჩაში იყვნენ და დამეძახო, რომ ხალხო დაუმსახურებლად უნდათ რომ დამსაჯონ, დამეხმარეთ. ნეტავი ვინმე გამომეხმაურებოდაო? აა და იხსენებს ამავე დროს ეპიზოდს, როცა ჯერ კიდე ლენინის პერიოდში ახალი მომხდარი იყო რევოლუცია, ხალხს ასე დაუმსახურებლად იჭერდნენ და მან ქუჩაში ატეხა ყვირილი ხმაური და მას ხალხი გამოესარჩლა, ხალხს არ შეეშინდა და ის გადაორჩა იმ მომენტში რეპრესიას. რისი თქმა მინდა ახლა ამას რო ვიხსენებ სოლჟენიცინის ნაწარმოებიდან ამ მომენტს, გვერდიდან მაყურებელი არის გადამწყვეტი, როდესაც პათოლოგიური არაჯანსაღი პროცესები იწყება ქვეყანაში. თუ გვერდითა მაყურებელმა, ასე ვთქვათ, არ გააკეთა ძალადობის ტოლერირება იმის გამო, რომ ეს მას არ ეხება, თუ იმდენად ვთქვათ სიბძნე აღმოაჩნდა, რომ იფიქროს, რომ ხვალეს შეიძლება მე შემეხოს, ან ერთ საათში, ან ნახევარ საათში, რა მოხდა, რომ ამ წუთას მე არ მეხება, ხვალ შეიძლება მე ვიყო მსხვერპლის როლში, თუ არ ეყო სიბძნე, წესიერება და გამბედაობა, რაც ყველაფერი ერთად არის, ასე ვთქვათ, წესიერების განსაზღვრება ალბათ. და დათუმდა, თუ გვერდიდან მაყურებელი დათუმდა, პროცესები წავა ისე როგორც წავიდა, ძალიან ცუდად. და მე გვერდიდან მაყურებელი ხდება მსხვერპლი. სხვაცურს აი სამკუთხედი, როცა ვამბობ, რომ მსხვერპლი აგრესორი, გვერდიდან მაყურებელი, იცვლიდა სულ როლებს იცვლის, იმიტომ რომ აგრესორი შეიძლება მსხვერპლი გახდეს, გვერდიდან მაყურებელი შეიძლება მსხვერპლი გახდეს, მსხვერპლი თუ გადარჩა შეიძლება აგრესორი გახდეს და ასე შემდეგ. ანუ ეს არ არის გაყინული სტატიკური სამკუთხედი, ეს არის აბსოლუტურად ასე ვთქვათ დინამიკური სისტემა, მაგრამ გულისხმობს იმას, რომ როდესაც ხდება შემზარავი რამ, ამ დროს გვერდიდან მაყურებელი შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა, იმიტომ რომ ერთი სხვრივ ის დუმს და ტოლერირებს ძალადობას და ამით იდენტიფიცირდება მსხვერპთან, და მეორე სხვრივ ის ტოლერირებს ძალადობას და დუმს, შეიწყნარებს ძალადობას და იდენტიფიცირდება აგრესორთან და აქედან გამომდინარე არის გახლეჩილი. ეხა მინდა ვთქვა, რომ ეს სამკუთხედი, რომელიც შეიქმნა ტოტალიტარული რეჟიმის დროს და დასაწყისში, როგორც სოლჟენიცინი ყვება, ასე ვთქვათ, იყო შანსი, რომ სხვანაირად წასულიყო საქმე, მერე უკვე ტერორი, გრანდ ტერორი მიმდინარეობდა სრული სიჩუმის ფონზე. ის ხდებოდა ღამე, ის ხდებოდა დუმილის ფონზე, არ უწევდა შეშინებული არც მსხვერპლი წინააღმდეგობას შემთხვევათა უმრავლესობაში და არც გარშემომყოფები, როგორც ნარატივებიდან ვიცით, უბრალოდ თვალებით ესაუბრებოდნენ ხოლმე მეორე დილას მეზობლები ერთმანეთს. იმ დროს მანქანები ცოტა იყო ქალაქში და თუ მანქანა დამოხრუშდებოდა შენი სადარბაზოს წინ, ეს იყო იმის ნიშანი, რომ ან შენ, ან ვიღაცა შენ მეზობელს აიყვანენ. და მეორე დღეს ხალხი ერთმანეთს თვალებით ელაპარაკებოდა, რომ გაერკვიათ, ვინ იყო ის, ვინც აიყვანეს. დაპატიმრებასაც კი არ ამბობდნენ.
ფაქტიურად რეპრესიების ალგორითმი მიმდინარეობდა როგორც აღწერე დაახლოებით ისე ძალიან მოკლედ აღწერა საკვირველია სიჩუმის ფონზე აქედან გამომდინარე გვერდთან მაყურებელი ასე ვთქვათ იხლიჩებოდა შუაში და გარდა ამისა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული მომენტი რაც ნორმალიზებული იყო იმ ეპოქაში იყო ის რომ თუ ბავშვებს გადაურჩებოდნენ დეპრესიას და რეპრესიას ანუ შესაძლოა ერთი წევრი წაეყო ანთ ოჯახის შესაძლოა ორივე წევრი წაეყო ანთ ოჯახის ამ შემთხვევაში ბავშვებს თუ შეიკედლებდნენ ნაცნობები ისინი გადარჩებოდნენ თუ არა შესაძლოა ბავშვებიც გადაესახლებინათ შესაძლოა იყო რომ საბავშვო სახლში მიეცათ რაც ძალიან ძიმე და ასე ვთქვათ სასტიკი ინსტიტუცია იყო საბჭოთა პერიოდში. მაგრამ რაც თავარია, რომც გადარჩენილნენ ბავშვები, მადლობა ღმერთ შემთხვევათა უმრავლესობაში გადარჩებოდნენ ხოლმე, სკოლაში მათ ადებდნენ სტიგმას, არა მარტო სკოლაში, ყველგან, ხალხის მტრის შვილი. ანუ წარმოიდგინეთ, რა ვიცი, 6, 7, 8, 9, 10 წლის, რა ვიცი, გინდება 14 წლის ადამიანი, ბავშვი, მოზარდი, რომელსაც ასე ვთქვათ, იდენტიფიკაციას უკეთებენ ხალხის მტრის შვილი. რა როგორი საზიდია ეს სტიგმა, ხო? იმის მიხედვით, რამდენი ხალხის მტრის შვილი სწავლობდა შენს კლასში, ან ასე ვთქვათ, იყავი გარიყვის და იზოლაციის და ბულინგი მაშინ არასებოდა სიტყვა, არა, ბულინგის ობიექტი პედაგოგებისგან და მოსწავლეებისგან, ან თუ ბევრი იყო და თუ პედაგოგსაც ყავდა ვინმე რეპრესირებული ოჯახიდან, მაშინ ეს ნაკლები, ასე ვთქვათ, ტკივილი იყო და ნაკლები, ასე ვთქვათ, დევნა. გამოცემული არის საბჭოთა ნარატივები და შეგიძლიათ ნახოთ რაღაც მართლა ძალიან ისეთი ისტორიებია, ტკივილიანი ისტორიებია. ეხლა მინდა გადავიდე იმაზე, ვთქვათ, რას ნიშნავს ტოტალიტარულ სამკუთხედს დავარქვე მსხვერპლი, აგრესორი, გვერდთან მაყურებელი. რას ნიშნავს ეს საზოგადოებისთვის? ეს ნიშნავს, რომ სტრესორთა ძალიან, ასე ვთქვათ, კომპლექსური სისტემა მოქმედებდა ტერორის წლებში საზოგადოებაზე. ან ზოგადად ვეტყვირო საბჭოთა წლებში, იმიტომ რომ ვთქვათ, სტალინის პერიოდის მერე ხრუშჩოვის დროს იყო, რომ 56 წელს ვთქვათ, დახვრიტეს ქართველი ახალგაზრდები თბილისში, ხო? ბრეჟნევის დროს, როგორც წესი, ადამიანს ფსიქიატრიულში ათავსებდნენ ხოლმე, თუ ის დისიდენტობდა, თუმცა დახვრეტის მაგალითები ვიცით ჩვენ, რა საკვირველია. ანუ რეპრესიები სურცელდებოდა, მაგრამ მაინც დავკონცენტრირდები სტალინის პერიოდზე და რა იყო ეს სტრესორები? ყოველდღიური სტრესორები, რომელიც რეჟიმიდან გამომდინარე იყო, რომ ფაქტობრივად დაძაბული იყავი ეს დაძაბულობის სტრესორებსაც კი ვეძახით ამას. როდესაც ასე ვთქვათ, გეშინია რამე არ მოხსდეს, გეშინია რამე ისე არ თქვა. მე მახსოვს, უკვე ჩემ ბავშვობაში ბრეჟნევის პერიოდი იყო, ჩემი დის, რომელიც 13 წლით უფროსი იყო, კლასელებმა კაბინეტში, ისტორიის კაბინეტში მდებარე ლენინის სურათს დაახატეს რქები. და მე მახსოვს, როგორი, ასე ვთქვათ, ცუდად გახდა ისტორიის პედაგოგი, ძალიან შეეშინდა. და გული შეტევამდე მივიდა. ეს ისტორია ყველამ ვიცოდა. ანუ ესეც გამოძახილი იყო იმ ეპოქის. და ძალიან ხშირად სწორედ ის პედაგოგი, როგორც ჩანს, რომელიც ასეთ შეშინებული იყო, ძალიან ხშირად როცა ამბობდა რაღაცას, რომ ეს არ უნდა გავაკეთო, ვთქვათ, ნუ ვთქვათ, არ გაასწინო სკოლა. დაგვიჭირავენ ქართული ცოტა ისე ცოტა კუთხური ქართულით და ანუ დაგვიჭერენ ოქეუბნებ დაგვიჭირავენ კაცო დაგვიჭირავენ ეს არ გააკეთოთ ანუ პრინციპში ეს დაგვიჭერენ ხუმრობით ნათქვამი ძალიან დიდი ხანი ასე ვთქვათ საბჭოთა კავშირში იყო ჩვეულებრივი ნორმალური ფრაზა ხო ეხლა როდესაც მსჯელობთ საზოგადოების დონეზე რა ხდება, როდესაც აი ესეთი ვითარება, ესე იგი, დაძაბულობის სტრესორები დაგვიჭირავენ, ესე ვთქვათ, იუმორით რომ ვიხმაროთ, აი ეს სტრესორები, რომ რამე არ შეგეშალოს. მეორე ტიპის სტრესორებისა, ეს ეხებოდა სწორედ იმ 3%-ს და მათ ნათესავებს. როცა ვლაპარაკობთ 3%-ზე მოსახლეობის,
თითოეულს ამ 3%-დან ერთი, ორი ან სამი ოჯახის წევრი ხო ყავდა მინიმუმ, სამი საშუალო თავრიღოთ. ესე იგი, კიდე მეტ ადამიანზე არის საუბარი და ის მეტი ადამიანი ოჯახის წევრის, ასე ვთქვათ, დაპატიმრებისა თუ დახვრეტის გამო, იმის გამო, რომ იბარებდნენ მასაც დაკითხვაზე, იმის გამო, რომ ეშინოდა, რომ მასაც გადაასახლებდნენ. ფაქტიურად, აი ეს იყო კუმულაციური სტრესი, კუმულაციური სტრესორები ამ მოსახლეობის ამ ნაწილისთვის. ჩვენ ვიცით, რომ მოსახლეობის ეს ნაწილი ცხოვრობდა მათ შორის ჩემი ოჯახით, ჩალაგებული ჩემოდანით, სადაც ჰქონდათ რამდენიმე პირი თეთრეული, თბილი, იმ შემთხვევაში თუ ციმბირში გადაასახლებდნენ და სხვა შორის სუხარებით. ანუ ისინი გამუდმებით ელოდებოდნენ რაღაცა ცუდს. აი ეს იყო კუმულაციური. ესე იგი, აი ხა რო აღწეროთ სტრესორების სისტემა, მუდმივი დაძაბულობა ყველასთვის, დაგვიჭირავენ სინდრომი. კუმულაციური სტრესორები იმ ადამიანებისთვის, ვინც 3%-ს პლუს მათი მინიმუმ სამი ოჯახის წევრი, ხო? და ეგრეთ წოდებული კატასტროფული სტრესორები, ეს იყო ვთქვათ 21 წელს, ასე ვთქვათ, ბრძოლის დროს დაღუპულები, 24 წელს აჯანყების დროს დაღუპულები, ეს იყო 30-იან წლებში, ვთქვათ, შედარებით უფრო დიდი მასშტაბის საქმეებს გულისხმობ და რეპრესიებს გულისხმობ. 40-იან წლებში სტუდენტების ჯგუფი თსუ-დან, 56 წელს დახვრეტილები, 9 აპრილის ტრაგედია, ანუ კატასტროფული სტრესორებიც ერთმანეთს ედებოდა, ხო? აი ეს მასობრივ, ასე ვთქვათ, უფრო სწორედ კომპლექსურ სტრესორთა სისტემაში საზოგადოებამ თითქოს ხორცისაკებ მანქანაში გამოიარა. და ეხლა ჩვენ გვინდა ვთქვათ, რომ ამან უყვალოდ გაიარა, რასაკვირველია არა. რასაკვირველია, ამან ტრავმირება გამოიწვია საზოგადოების. და ეს ის ტრავმა, რომელიც არა მარტო ვთქვათ, აი ესეთ კატასტროფული კუმულაციური დაძაბულობის სტრესორები მოქმედებდა, მაგრამ პლუს ძალიან სერიოზული სირცხვილის განცდა, იმიტომ რომ ქრონიკულად მიდიოდა დასმენები. ალბათ აი საბჭოთა კავშირი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის რეპრესიების, ასე ვთქვათ, ტური აქვთ თბილისში და გაჩვენებენ, ვთქვათ, როგორ გაწმინდეს ის რაიონის სხვა მოსახლეობისგან, სადაც ასე ვთქვათ, რეჟიმის თანამშრომლები ცხოვრობდნენ სოლოლაკში და როგორი მოტივით ხდებოდა, ასე ვთქვათ, ადამიანების გაწირვა, გადასახლებაზე და დახვრეტაზე, ფაქტობრივად ბინის გაფართოების მოტივითაც კი იყო. მოკლედ, აქ გავიხსენებ ალბათ საქართველოში დაბადებული მწერლის სერგეი დავლატოვის ფრაზას, რომ კი ბატონო, რასაკვირველია, სტალინს დამსახურებულად ვლანძღავთო, მაგრამ მაინც ის 4 მილიონი დანოსი ვინ დაწერაო? აი მაგაში არის საქმე. ეს ტრავმა, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, ტოტალიტარულ პერიოდში საზოგადოებაში, ძალიან დიდ სირცხულთან არის დაკავშირებული და ამიტომ არის ეგრეთ წოდებული უხერხული თემა, როგორც ამას მარკ იუნგე, ოლივერ რეისნერი და ბონვიჩი ეძახიან თავის სტატიაში და აქედან გამომდინარე არის აი ეს ამნეზიის, ასე ვთქვათ, სინდრომი. ასე ვთქვათ, ან სიჩუმის კონსპირაცია დავარქვათ შეიძლება. Და აი ახლა მინდა გადავიდე იმაზე, თუ რას ნიშნავს ეს სიჩუმე. ფაქტობრივად ნიშნავს იმას, რომ ამ ტრავმის გამოგლოვება ვერ მოხდა. ტრავმა იყო დაკავშირებული სიცოცხლის ხელყოფასთან, დამცირებასთან, უსუსურობის განცდასთან, ცხოვრების უკონტროლობის განცდასთან. როდესაც აი ესეთი ძლიერი, კომპლექსული ტრავმირება ხდება ფაქტიურად სოციეტალურ დონეზე მთელი მოსახლეობის, ძალიან მნიშვნელოვანი არის გლოვის პროცესი. ეხლა გლოვის პროცესი ძალიან მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური ფენომენია, ვთქვათ, ინდივიდუალურ დონეზე, როდესაც მიდის მას თავისი სპეციფიკა აქვს, სოციალურ დონეზე, საზოგადოებრივ დონეზე თავისი სპეციფიკა აქვს. ვთქვათ, ერთი სხვა, აი გლოვას აქვს თავისი ამოცანები, უნდა გამოიგლოვო, რომ განთავისუფლდე. სხვა შორის, ინდივიდუალურ დონეზე, რომ ვიმსჯელოთ, ვთქვათ,
თუ ადამიანმა ვერ მოახერხა გამოგლოვება და შესაბამისად გლოვის ამოცანების შესრულება და რა ამოცანებია ეს? ეს არის ამ ნეგატიური ემოციები, რაც აღეძრება ტკივილი, სულიერი, ფსიქოლოგიური ამისგან გამოთქმა, გამოხატვა სიმბოლურად პირდაპირ ტირილის სახით ამოთქმა, ხო? მეორე არის გარდაცვლილ ადამიანთან თუ ეს გარდაცვალების გამო არიგლოვა გარკვეულად ასე ვთქვათ, ურთიერთობის დასრულება. შესაძლებელია, რომ ვთქვათ, ირაციონალურად გაბრაზებული იყო იმის გამო, რომ ის გარდაიცვალა. და ამაშინ უნდა გარკვეულად დაასრულო მასთან ეს ემოცია რაღაცნაირად გადახარშო. ან შესაძლებელია რაღაც დაუსრულებელი, ასე ვთქვათ, ან წენა იყო, ან რაღაცა საკითხი, რომელსაც არ თანხდებოდი, აი ამ საკითხის დახურვაც გლოვის ამოცანაა. გარდა ამისა, გლოვის ამოცანა არის მემორიზება, ეგრეთ წოდებული, ანუ ხსოვნა, ანუ რაღაცაში სიმბოლურად უკვდავყოფა ამ ადამიანის. ასევე გლოვის ამოცანაა აი ამ დიდ დანაკლისში საზრისის ჩადება. ერთის მხრივ, რომ ახსნა რა მოხდა, რატო მოხდა, გინდა სამედიცინო მიზეზით ახსნა, გინდა რელიგიურით, გინდა რაღაცა სამეცნიერო, ასე ვთქვათ, პარადიგმაში ახსნა, მაგრამ უნდა ახსნა და მეორე საფეხური საზრისის ჩადებისა დანაკლისში კიდე უფრო რთულია. უნდა რაღაცნაირად უპასუხო, პასუხი მონახო შეკითხვაზე, როგორ გაგზარდა შენ ამ დანაკლისმა პიროვნულად, რა შეგცვალა, როგორ შეგცვალა და რა შეგმატა როგორც პიროვნებას. ესე ყველა ვერ ახერხებს ამას და ამიტომ გლოვაში ვიჭედებით ხოლმე. ძალიან რთული ამოცანაა. და ბოლოს გარკვეულწილად ინტეგრირება შენს თავში გარდაცვლილის რაღაცა თვისებების ხასიათის, შესაძლოა რაღაცა სურვილისა, რომ ის შენშიც იყოს უკვდავყოფილი. აი, რაც შეეხება სოციეტალურ გლოვას, სხვანაირად მიდის ეს ფენომენოლოგიურად, თორე ამოცანები საკმაოდ მსგავსია. ერთის მხრივ, თუ ეს ძალადობასთან დაკავშირებულია და დიდი რაოდენობით ხალხის განადგურებასთან და რეპრესირებასთან, ნეგატიური ემოციები უნდა გამოიხატოს. გნებავთ სიმბოლურად, გნებავთ ხელოვნების, ასე ვთქვათ, მუსიკის სახით, ძეგლის სახით, მემორიალის სახით, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს, რომ გამოიხატოს სიმბოლურად თუ პირდაპირ, ხო? მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ესეც გლოვის ამოცანაა, რომ აი ამ სამკუთხედში გვერდიდან მაყურებელი, მსხვერპლი და აგრესორი, გვერდიდან მაყურებელმა დაადასტუროს, რომ ნამდვილად შეემთხვა მსხვერპლს ის, რაც მას შეემთხვა, ამას ვალიდიზებას ვეძახით. ანუ გვერდიდან მაყურებლის როლი აქაც ძალიან დიდია გამოგლოვებაში. და მსხვერპლს არ უნდა შეეშინდეს და უნდა თქვას, რაც შეემთხვა. ხო, ძალიან ხშირად თვით სტიგმა აქვს მსხვერპლს და ვერ ამბობს. აი ეს კარგად ვიცით მაგალითად ძალდობის მსხვერპლი ქალების მაგალითზე, რომ ისინი მალავდნენ წლების მანძილზე, სანამ არ გაბედეს, ასე ვთქვათ, გარკვეულმა ჯგუფმა ქალებისა და მერე დაიწყო ამაზე ლაპარაკი. და აგრესორი უნდა გასამართლდეს, მართლმსაჯულების პროცესი მოხდეს და დაისაჯოს იმის გამო, რაც, ასე ვთქვათ, მან ჩაიდინა. ანუ ესეც გამოგლოვების პროცესია. და იმისათვის, რომ ეს შედგეს, მაგალითად, თუ ეს ტოტალიტარული რეჟიმია, რომლის დროსაც ამდენი ძალადობა ხდებოდა საბჭოთა, ხო? ლუსტრაცია არის საჭირო. ლუსტრაცია გამოგლოვების, ნორმალური გლოვის პროცესის ნაწილია, ის ტკივნეულია, მაგრამ ის უნდა გაკეთებულიყო, ჩატარებულიყო, რასაკვირველია ჩვენთან არ ჩატარებულა. იქ სადაც ჩატარდა, ბევრად უფრო ჯანსაღი ვითარება არის, ვთქვათ, პრიბალტიკის ქვეყნები რო ავიღოთ, ბევრად უფრო ჯანსაღი ვითარება არის საზოგადოებაში. თორე ჩვენთან ქრონიკულად სამკუთხედში გაჭედილები ვართ. ვთქვათ, ზვიადისტი, შევარდნაძისტი, არავისტი, ჭყალებში ნაცი, ქოცი, შუასისტი, ხო? აი ამ სამკუთხედიდან, ტოტალიტარულიდან ვერ გამოვსულართ ჩვენ. იმის გამო სწორედ, რომ ვერ გამოვიგლოვეთ. და რასაკვირველია, ახსნა იმისი, რაც მოხდა, საზრისის ჩადება, როგორ შევიცვალეთ ჩვენ როგორც საზოგადოება უკეთესობისკენ. ეხლა ვართ დაზღვეული, ვთქვათ, ფაშიზმისგან, სტალინიზმისგან. თუ არა ვართ, ისევ ნაივურები ვართ და გაკვეთილები გამოტანილი არა გვაქვს. ეს არის აზრისის ჩადების პროცესი, როგორ შევიცვალეთ ჩვენ უკეთესობისკენ, რა შევცვალეთ. ანუ და რაც თავარია, ესე იგი ლუსტრაციის გარდა, ჯეროვანი რეაბილიტაცია მსხვერპლის,
მორალური, უპირველეს ყოვლისა, მატერიალური, პროცესუალური. ის რეაბილიტაცია, რაც ჯერ საბჭოთა დროს დაიწყო და მერე გაგრძელდა საქართველოში, ძალიან ბევრი ნარატივი არსებობს რეპრესირებულთა ოჯახის წევრებისა, რომლებიც ამობენეს არ იყო რეაბილიტაცია, ის იყო დაცინვა. იმიტომ რომ ეხლაც არ არის აღიარებული მათ მიერ, რაც იყო ჩადენილი მათი ოჯახის წევრების მიერ და თუ აღიარება არ მოხდა ფაქტობრივად რომელ რეაბილიტაციაზეა საუბარი და არც მუშაობა იქნა გაწეული საამისო და რაც ალბათ მნიშვნელოვანია რომ აღინიშნოს, რამდენადაც არ მოხდა აღიარება, აი ეს თვით სტიგმა რო რეპრესირებული ხარ და შენი არავის პრინციპში არ ესმის და არ ენაღლება შენთან ერთად არის. ეხლა მინდა გადავწვდე ფსიქოლოგიურ მიზეზებს, არა მარტო ფსიქოლოგიურ, სადაც ფსიქოსოციალურ მიზეზებს, ფსიქოსოციოპოლიტიკურ მიზეზებს იმისა, რატომ არ მოხდა ჩვენთან ფაქტიურად მუშაობა წარსულზე. აი ამას ინგლისური ტერმინი არის dealing with the past. ანუ წარსულთან გამკლავება რატო არ მოხდა, გამოგლავება რატო არ მოხდა, მას მერე რაც გამთავისუფლდით საბჭოთა რეჟიმისგან. Ну, დავიწყებ აი თვითონ ხელისუფლებების მონაცვლეობით. აი ერთი წელი ხონდა პრეზიდენტ გამსახურდიას და ვიყავით ფაქტიურად თვითგადარჩენის რეჟიმში, კრიზისში და ერთ წელიწადში რასაკვირველია ეს პროცესი ვერ დაიწყებოდა. ძალიან მალე რუსული ასე ვთქვათ ჯარის გავლენით შევარდნაძემ დაიბრუნა ძალაუფლება და რასაკვირველია შევარდნაძე თვითონ იყო უშიშროების თანამშრომელიც და რეჟიმის წარმომადგენელიც და ძალიან დიდი ხნით გადაიდო და შეიკიდა ასე ვთქვათ ლუსტრაციაც და არა მარტო. როდესაც სამოქალაქო ომის დროს ვთქვათ დაიწვა, ამბობენ რომ დაიწვა ცეც გამძლე სეიფში იყო შენახული კაგების არქივები საქართველოსი, ან გაიტანეს ქვეყნიდან, მოკლედ მისაწვდომი აღარ გახდა ის, რაზეც უნდა წესით ემუშავათ შევარდნაძის მერე, თორე შევარდნაძის დროს რასაკვირველია ეს რეალობა არისო, რომ საფშთა ასე ვთქვათ წარსულზე შემდგარიყო მუშაობა და მოვიდა ახალგაზრდა მთავრობა, ეროვნული ნაციონალური მოძრაობა და თითქოს მათ საპროგრამო დოკუმენტში 10 ასე ვთქვათ პუნქტი იყო ჩამოთვლილი, 10 ნაბიჯი ყმარა და 10 ნაბიჯი თავისუფლებისკენ და თითქოს მეხუთე პუნქტი იყო ლუსტრაცია. თითქოს აი ყველა პირობა იყო იმისთვის, რომ ახალგაზრდა ენერგიულ სახელისუფლებო გუნდს თავისი წინა საარჩევნო დაპირებაც და პროგრამაც შეესრულებინა. თუმცა 2011 წლამდე, 2003-დან 2011 წლამდე არაფერი არ შედგა ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯები. 2011 წელს შეიქმნა თავისუფლების ქარტია, კანონი, თითქოს ლუსტრაციასაც ეხებოდა, მაგრამ საკმაოდ დიფუზურია, ტერორისტსაც ეხებოდა, მოკლედ საკმაოდ დიფუზური იყო. ყველაზე ალბათ კაფეორაც არის ამ კანონში საბჭოთა სიმბოლიკის არ გამოყენებაზე, ასე ვთქვათ, რომ აღარ უნდა გამოვიყენოთ, თუმცა ეხლა ესეც აღარ ხორციელდება და ქვეყანაში ისევ სტალინის ძეგლები აღიმართება. მაგრამ რა მოხდა, სხვათა შორის სახელისუფლებო გუნდმა გააკეთა საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმი, ეს ვახსენე ლექციის დასაწყისში. მაგრამ მთელი ასე ვთქვათ ვექტორი ბრალეულობისა გადატანილ იქნა რუსეთზე როგორც ოკუპანტზე, რაც სიმართლეა, რუსეთის ოკუპირებამ გამოიწვია საბჭოთა რეჟიმი ჩვენთან. მაგრამ სამწუხაროდ რუსეთის ოკუპირების ფონზე ისეთი არაჯანსაღი ატმოსფერო შეიქმნა ქვეყანაში, რომ აი ეს 4 მილიონი დანოსი, როგორც დავლატოვე ამბობს, ეს თვითონ ჩვენი მოქალაქეები, მწერალთა კავშირის ამბავი ავიღოთ, სანდრო ახმეტელის ასე ვთქვათ რეპრესიის ამბავი ავიღოთ, ანუ ჩვენში აი ეს ამის ლუსტრაცია უნდა მოხდარიყო, ერთმანეთს როგორ წირავდა ხალხი, რომ ეს აღარ მოხდეს, რომ აღარ მოხდეს ის, რაც პრინციპში დღეს კიდე ხდება. ისეთი სიმძაფრით არა, როგორც მაშინ, მაგრამ ასე თუ ისე არის. ეს ვერ მოხდა. ანუ ჩვენ თავზე რეფლექსია, არა მაზოხისტური
და არა ვთქვათ რევანშისტული ვიღაცის მიმართ. ჩვენს თავზე რეფლექსია, რომ აი ამაზე ჩვენ უნდა დავფიქრდეთ იმ შეცდომებზე, რაც იყო დაშვებული, რომ აღარ დაუშვათ. ეს არ მოხდა. ეხლა ესე იგი, რამდენადაც ვერ განხორციელდა ეს ეროვნული ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს, მიშა სააკაშვილის ხელისუფლების დროს, რა მოხდა ოცნების დროს? ქართული ოცნება მოვიდა და მისი ლოზუნგი იყო სამართლიანობის აღდგენა. მაგრამ აღმოჩნდა, სხვა შორის, წინა საარჩევნო ბრძოლა იყო ძალიან, ასე ვთქვათ, სასტიკი. ეხლა აღარ ჩაუმოვნდები ამ საკითხს, ეს კიდე ცალკე სალაპარაკოა, როგორ მიდის ხოლმე ჩვენთან წინა საარჩევნო ბრძოლები, ძალიან არაჯანსაღად მიდის ხოლმე. ძალიან საინტერესო ფსიქოლოგის თვალით, მაგრამ არაჯანსაღად. 54% ჰქონდა ამ მოჩემლისგან ქართულოცნებას, შესაბამისად 46 თუ არ ვშდები ნაცმო ზუსტად შეიძლება, მაგრამ დაახლოებით ასეთი ფარდობითობა იყო და ბრძოლის მოდუსი ვერასდროს ვერ დამთავრდა მას მერე, რაც გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ. ქრონიკული საარჩევნო ბრძოლის მოდუსში გაიჭედა გარკვეულწილად და აი როდესაც ხარ ბრძოლის მოდუსში, ამ დროს დრომ იცის ხოლმე ძალიან უცნაური ცვლილება დროის აღქმამ. აი ხო მინდა გავხსენო, სანამ ქართული ოცნების დროის აღქმაზე გადავიდოდე. ვმუშაობდი 90-იანი წლების ბოლოს პანკისის ხეობაში, ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის პროექტი იყო ნორვეგიული ტოლვითა საბჭოსი. პანკისელ ქალებთან, მაპატიეთ ჩეჩენ ქალებთან, რომლებიც პანკისში იყვნენ გადმოსახლებული, გადასარჩენად წამოვიდნენ, მოკლედ რუსეთის აგრესიას რო გადარჩენოდნენ. და ასე ვთქვათ, მუშაობდით იმაზე, რომ სათემო ორგანიზაცია გაეკეთებინათ და სტრატეგიული დაგეგმის სამუშაო შეხვედრას ვატარებდით მე და ჩემი ორი კოლეგა და ვთხოვეთ, რომ გრძელვადიანი და მოკლევადიანი, ასე ვთქვათ, მიზნები ამ სათემო ორგანიზაციისა და ეს ახალ ქალთა საბჭო უნდა შექმნილიყო. და ჩვენი შეცდომა ის იყო, რომ არ დავა კონკრეტეთ რას გულისხმობთ გრძელვადიან და მოკლევადიანში, მაგრამ ამ ჩვენმა შეცდომამ ძალიან დიდი ინსაიტი მოგცა, იმიტომ რომ როცა ქალბატონებმა წარადგინეს თავისი ნამუშევარი, აღმოჩნდა, რომ გრძელვადიან მიზნებად გულისხმობდნენ ერთთვიან მიზნებს, მაშინ როცა ჩვეულებრივ სტანდარტულად ერთწლიანს, ორწლიან, სამწლიანს, ხუთწლიანს, ათწლიანს გულისხმობთ ხოლმე გრძელვადიანში და მოკლევადიანში, მაშინ როცა მოკლევადიანში ერთთვიანს, ექვსთვიანს გულისხმობთ ხოლმე, ისინი უახლოეს 9 საათს გულისხმობდნენ. ანუ ბრძოლის მოდუში როცა ხარ გაჭედილი, იჭმუხნებად, რომ დროის პერსპექტივა შეიჭმუხნა ერთ თვემდე გრძელვადიანი. აი ასევე შეიჭმუხნა ქართულ ოცნებას. ეხლა მე არ ვამბობ პოლიტიკურ მიზეზებზე, რატო არ მოხდა ლუსტრაცია და მამაზე მუშაობა ქართული ოცნების პერიოდში, ხო? პოლიტიკურ მიზეზებს არ ვეხები, ფსიქოლოგიურ მიზეზებს ვეხები. ანუ ფსიქოლოგიურად შეიჭმუხნა დროის პერსპექტივა უახლოეს 9 წელიწადზე. ხო, კიდე ერთი მომენტი, აი ძალიან საინტერესო, რაც ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის თავრობას ჰქონდა იუნგის ტერმინია ეს ხელახალი დაბადების ფანტაზია. ანუ ჩვენ განიწყება ისტორიაო, ისინი ამბობდნენ და ასეთ ვითარებაში წარსულს აღარ გადასინჯა, ბუნებრივია. რაც შეეხება ქართულოცნებას, ესეც სპეციფიური დროის აღქმაა, ხო, ჩვენ განიწყება ისტორია. ქართულოცნებასაც შეეხება, შეეჭმუხნა და 9 წლის იქით აღარ ეხედებოდა უკან. რომელ სამართლიანობის აღდგენაზე ამბობდა 9 წლის იქით, ხო, შევარდნაძის კორუმპირებული რეჟიმი იყო. იმის იქით, ხო, ბრეჟნევის, ასე ვთქვათ, ზასტოი, დამყაყება, ხო, ქართულად ბრწყალებში ვიხმაროთ, ასე ხმარობდნენ თვითონ რუსები ზასტოის პერიოდი. იმის იქით, ხო, სტალინიზმი იყო, რომელ სამართლიანობის, იმის იქით, ხო, რუსული, ამიტომ ფიქცია გახდა სამართლიანობის აღდგენის, ასე ვთქვათ, ლოზუნგი, იმიტომ რომ თავიდანვე ფიქცია იყო. სამართლიანობა არსებს აქ და ამჟამად. აქ უნდა აღდგეს და დღეს თუ ვიმსჯელებთ საბჭოთა პერიოდზე, აქ უნდა ვიყოთ სამართლიანი და არა იქ დაიმშავოთ. ეხლა ფაქტიურად ამ თვალსაზრისით ჩვენ გარკვეული მარცხი განვიცადეთ. რამდენადაც არ გადავამუშავეთ ეს ყველაფერი, წარსული ვერ გამოვიგლოვეთ. ამიტომ ძალიან ხშირად არის არაჯანსაღი, ასე ვთქვათ, რამდენადაც გლოვა ჯანსაღი, როგორც საზოგადოების, ასე ვთქვათ, იმაზე ზრუნვით, რომ ეს აღარ განმეორდეს, არ ხდება, ძალიან ხშირად ადგილი აქვს ეგრეთ წოდებული არაჯანსაღი
პათოლოგიური გლოვის სტერეოტიპებს ჩვენ საზოგადოებაში. ერთი არის აი გოდებით გლოვა, სენტიმენტალური, როცა შენი თავი გეცოდება, ვთქვა და ეს პატერნია. მეორე არის რევანშისტული გლოვა, როცა დაარბევ ვიღაცას იმის გამო, რომ შენ ასე ვთქვა რაღაცა მდგომარეობას გლოვობ. მესამე არის ტრიუმფალური გლოვა, როდესაც გლოვას გამარჯვება დაგცევ, ხო? აი ეს ვთქვა 2008 წლის მიტინგი ომის წაგების მერე ტრიუმფალური გლოვის გამოხატულება იყო. ვთქვათ 9 აპრილს ვისაც ახსოვს მოწამლულების სინდრომი, მართლა ნაწილი მოსახლეობისა მოიწამლა, მაგრამ ნაწილი მოსახლეობისა მათ ეგონათ რომ მოწამლულები იყვნენ და 9 აპრილის მოწამლული იმ პერიოდში ასე ვთქვათ სტატუსი იყო გარკვეული, ხო? აი ეს ისეთი აი ესეთი სენტიმენტალური გოდების გლოვა იყო. რევანშისტული გლოვის მაგალითი, აი მაგალითად უკვე ვთქვათ ქართული ოცნება, როცა შეცვალა ნაციონალური მოძრაობა, ციხეში, აი ვთქვათ რეპრესირებულები ვინც იყვნენ, ვთქვათ აგრესიულები იყვნენ ხოლმე, რამდენიმე ინციდენტი მოხდა ხო პარლამენტის წინ ქუთაისში, დაუშინეს რაღაცა პამიდრები ყოფილ ხელისუფლებას, რაღაცა კაფეებში, რესტორნებში ხდებოდა. ანუ აი ამ ფაქტორად არა ჯანსაღმა გლოვამ შეცვალა, რაც საზოგადოებას არავითარებს, მაგრამ ალბათ ყველაზე დიდი მუხრუჭი, რაც საბჭოთა პერიოდმა დაგვიტოვა, ეს არის შფოთვა ტრავმამ, რომელიც არ გამოვიგლოვეთ. ეს არის შფოთვა იმისა, რომ ჩვენ გავქრებით, გაგვანადგურებენ. იმიტომ რომ ეს შიში ჩაისახა მაშინ და მერე ვერ გამოვიგლოვეთ ვერასოდეს. აი ეს ფსიქოლოგიაში ცნობილია ეგრეთ წოდებული ანიჰილაციის შიშის სახელით, ანუ გაქრობის შიშის სახელით და აი ესეთ ყოფით დონეზე ეს ჩანს ხოლმე, როცა გარკვეული ჯგუფები ამბობენ ქართველობას გვართმევენ. ვინ გვართმევს ქართველობას? შენიყავი, ასე ვთქვათ, ღირსეული მოქალაქე და ამას ვერავინ წერ წაკართმევს. როდესაც მოსახლეობაში გამოუგლოვებელი დიდი მასშტაბის ტრავმა, ესეთი როგორც ტოტალიტარული ტრავმა და როდესაც ამასთან დაკავშირებული გაქრობის შიშია გაცნობიერებული თუ ქვეშეცნეო. ამ დროს მიდის ცხოვრება არა განვითარების, ასე ვთქვათ, მიმართულებით, არამედ აი ამ გაქრობის შფოთვის დასაძლევად. გარკვეული საბაზო დაშვებები კეთდება საზოგადოებრივ დონეზე, გაუცნობიერებლად და არაჯანსაღი პროცესები მიდის საზოგადოებაში. ამას დიდი ჯგუფის ფსიქოანალიტიკოსები, ისეთი როგორც არის ვამიკ ვოლკანი, ერლ ჰოპერი, უწოდებენ ცხოვრებას საბაზო დაშვებებით. საბაზო დაშვება აი ამ შფოთვის, გაქრობის შფოთვის გასანეიტრალებლად. რა დაგვეხმარება, რომ არ გავქრეთ? აი ამას პასუხობს დიდი ჯგუფი. და შეიძლება გამოიყოს რამდენიმე ასეთი საბაზო დაშვება. დაგვეხმარება, გადაგვარჩენს, ანუ გადარჩენის მოდულში ცხოვრება, ვიღაცა დიდი ლიდერი, ხო? თავის დროზე ეს იყო ზვიადი გადაგვარჩენს, მერე იყო შევარდნაძე გადაგვარჩენს, მერე იყო მიშა სააკაშვილი გადაგვარჩენს, მერე იყო ბიძინა გადაგვარჩენს. აი დაქვემდებარების საბაზო დაშვების დროს ჯგუფს თავისთავი უსუსური წარმოუდგენია და ლიდერი კიდე ყოვლის შემძლე და ამ დროს ჯგუფი ინფანტილიზებულია და აბსოლუტურად არარეალისტური მოლოდინი აქვს ლიდერის მიმართ, მაგალითად როგორც უფასო ფულის დარიგება იყო ამ წლების წინათ ჩვენთან. და თუ ლიდერიც, ასე ვთქვათ, ამ არარეალურ დაპირებებს იძლევა, ამ შემთხვევაში თანდათანობით ჯგუფი იმედგაცრუებული ხდება. იმედგაცრუებული ხდება და ისევ კვლავ ვერ გადაარჩინა ლიდერმა და კვლავ სამ შეკითხვას, მაშ რა გადაგვარჩენს? და ახალი საბაზო დაშვება მოდის, ეს არის შებრძოლება, გაქცევის საბაზო დაშვება. ანუ ერთმანეთს შევებრძოლოთ, ვინც ამ ლიდერის მომხრე ვართ და შესაძლოა ვინც ახალი ლიდერის მომხრე, ხო? აი როგორც შევარდნაძის დროს გამოიყო ნაწილი, მაპატეთ ზვიადის დროს გამოიყო ნაწილი და შევარდნაძის მომხრე გახდა და ერთმანეთს შეებრძოლნენ, სამოქალაქო ომი მოხდა, ხო? კატალიზებული ვთქვა რუსეთიდან, მაგრამ მაინც შევარდნაძის და მიშა სააკაშვილის, ხო, ერთმანეთს შეებრძოლენ. როგორც კი შებრძოლება გაქცევის საბაზო დაშვება, მოდის ხოლმე ლიდერი რომ და დაქვემდებარების საბაზო დაშვება იწყება
დაქვემდებარების საბაზო დაშვებით იმედგაცრუებულები, შებრძოლების საბაზო დაშვება, ანუ აი ასე კალეიდოსკოპივით იცვლება საბაზო დაშვების დინამიკა ჩვენ საზოგადოებაში და თითქოს ციყვივით მართლა ერთ წრეზე დავდივართ. ერთ ლიდერზე ფსონის დადება, იმედგაცრუება, საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის არაღება, დაყოფა ორ ნაწილად, ერთმანეთის მიმართ საშინელი სისასტიკე და დაშვება იმისა, რომ ერთმანეთს თუ გავანადგურებთ, ან ერთი მხარე თუ განადგურდება, ბედნიერი ვიქნებით. მერე ერთი მხარე იმარჯვებს დაქვემდებარების საბაზო დაშვება, ერთ ლიდერზე ფსონის დადება. მოკლედ, აი ეს არის ჩვენი დინამიკა იმის გამო, რომ საბჭოთა ტრავმა ამნეზირებულია. და რა დაგვეხმარება ამ შემთხვევაში? ეხლა უკვე არ ვიცი, ილუსტრაცია ალბათ დაგვიანებულია და მეცნიერებს მივცეთ საშუალება, რომ იკვლიონ არქივები, შევცვალოთ ეს კანონმდებლობა, ამ 75 წლის ინტერვალი, ეს აბსურდია. ერთი ეს. მეორე ის, რომ კრიტიკულ აზროვნების განვითარებაზე ვიმუშაოთ. მაინც მეცნიერებმა უნდა მოგცენ ჩვენ მასალა, რომელიც ჩვენ საბჭოთა წარსულზე ინფორმაციას მოგვაწოდებს. სახელმძღვანელოებში უნდა ისწავლონ ეს ახალგაზრდებმა. არ უნდა იყვნენ ისეთი ნაივურები, უნდა იცოდნენ რა ხდებოდა 2-3 თაობის წინ საქართველოში. და გაკვეთილები უნდა გამოვიტანოთ. გაკვეთილები უნდა გამოვიტანოთ. კრიტიკული აზროვნება და წესიერება, პასუხისგებლობის გრძნობა, მაგრამ მაინც რა ფორმითაც შესაძლებელი იქნება საბჭოთა წარსული არ უნდა უარყოთ, არ უნდა გავაიუმოროთ, როგორც ზოგი ამბობს. ეს ძალიან სერიოზული ნაწილი არის ჩვენი ცხოვრების და თუ არ გადავხარშეთ, ვიქნებით ციყვივით გამომწყდეული დაქვემდებარებასა და ერთმანეთის ჭამაში. აი ეს მინდოდა დღეს მეთქვა, დიდი მადლობა და იმედია რომ უფრო ოპტიმისტურად იქნება საქმე, ვიდრე დღეს არის და რაღაცნაირად გამოვალთ ამ საბჭოთა ინერციიდან და წავალთ განვითარებაზე. მადლობთ.